Die de open is op Christus. Mis die de oorzaak is van de schepada die de man. Me piro de shim. Ძველი აღთქმიდან იერემიას წიგნიდან მინდა ორი ადგილი გავიხსენო, წავიკითხო. იერემიას მესამე თავი 22 მუხში წერია ასეთი სიტყვები. მოიქეცით ჩემსკენ გაქცეულო შვილებო. მე განკურნავ თქვენს განდგომილებას. აჰა, მოведით შენთან, რადგან შენ უფალი ხარ. ჩვენი ღმერთი. Და კიდევ იერემიას მე-11 თავიდან მე-6 მე-7 მუხლებიდან აქ ნაწირები არის ამოღებული. გაიგონეთ ამ აღთქმის სიტყვები და შეასრულეთ ისინი. გაფრთხილებთ. გაიგონეთ ჩემი ხმა. აი ასეთი ორი ადგილი წმინდა წერილიდან და შემდგომ ჩვენ ახალ აღთქმაშიც ვნახავთ შესაბამის აზრს, ადგილებს. მე მჯერა რომ ეს ადგილები ღმერთთან ურთიერთობაზე მასთან მოზიარე ცხოვრებაზე ერთობაზე და ლოცვაზე ლაპარაკობს. რაც უბრალოდ ლოცვით ხორციელდება, ამაზე ლაპარაკობს. ეს ადგილები ლაპარაკობს, როდესაც ადამიანი თუ ეკლესია თუ ერი ქვეყანა მთელი გულით სახით შემობრუნებული არის ღმერთისკენ. აინტერესებს ღმერთის აზრი, სურვილი, გულის სურვილი. აინტერესებს მასთან ურთიერთობა. წყურვილი აქვს მისი სახის, მისი ნების ძიებისა. დიდი სურვილი აქვს მისი დამსგავსებისა, მისი ხატებისა, მისი ბუნებისა და ხასიათის დარების. ეს მუხლები მოქცევაზე მისკენ, შემობრუნებაზე, მთელი არსებით ამ საგიძე ლაპარაკობს, რაც ლოცვის მეშვეობით ხორციელდება. ამიტომ მე დღეს ძირითადად სწორედ აი ამ საგიძე ლოცვაზე მინდა ვისაუბრო. ლოცვა, რომელიც არის პირველი და რომ იტყვიან უნივერსალური საყოველთაო პროდუქტი რელიგიის, როგორი განსხვავებულიც არ უნდა იყოს მსოფლიო რელიგიები, ერთი რამ მაინც აქვთ საერთო: ლოცვა. ყველა ლოცულობს. ყველა ლოცვით შემწეობის მოლოდინში არის, დახმარების მოლოდინში არის. ყველა მათგანს ეს ერთი რამე მაინც აერთიანებს, ლოცვა. მაგრამ ამავე დროს ლოცვა არის ყველაზე რთულად შესასრულებელი საქმიანობა, იმიტომ რომ ის მართლაც სულიერ ჯაფას, სულიერ შრომას მოითხოვს. რადგან სწორედ მაზეა, ლოცვაზე არის ნათქვამი: არ მოგბეზრდეთ, არ მოგწყინდეთ, არ შეეშვათ, არ დანებდეთ. ლოცვა ძალიან ისე რომ ვთქვათ პრიმიტიულად, ლოცვა არის ზეცი შართულობა მიწის საქმეებში. და ამიტომაც და რადგანაც ალბათ არ არსებობს ადამიანი, ვისაც არ სჭირდებოდეს ზეცის ღმერთის ჩართვა, დახმარება მის მიწიერ, მის ცხოვრებულ საქმეებში, ამიტომ ლოცვა არ არის არჩევანი, მინდა ვილოცებ და მინდა არ ვილოცებ. ლოცვა ეს არის აუცილებლობა, რამე თუ ღმერთი სხვა მხრივ არაპირებს ჩარევას, არაპირებს ჩართვას ადამიანთა ყოფა ცხოვრებაში, ადამიანების საქმიანობაში, თუ არა ლოცვის მეშვეობით. ჩვენ ავლაპარაკობთ ლოცვაზე, რომელიც ლოცვაც
როცა მოგვინდება, რამდენხანსაც მოგვინდება, ან და აჩქარებული ფორმით ხორციელდება სიჩქარეში, როდესაც გვეჩქარება და სადღაც მივდივართ, თქვათ, რაღაც საქმეზე მივდივართ. ჩვენ არ ვლაპარაკობთ ლოცვაზე, რომელიც არის რაღაცა რიტუალის შესრულება და თუნდაც რაღაც საქმიანობა. ჩვენ ვლაპარაკობთ ლოცვაზე, რომლის მიზანიც არის არა მაინდამაინც რაღაცა გამოუთხოვო ღმერთს, რომ მისგან რამე მივიღო. ლოცვა, რომელიც მიზანიც არის პირველ რიგში, ლოცვა არის ღმერთისთვის სათნო, მისი გულისთვის სათნო ურთიერთობა და მოზიარეობა მასთან, სადაც თვითონ ღმერთის გული კმაყოფილდება, მისი სრული კმაყოფილდება, როდესაც მის შვილებთან ის ახორციალებს, თავის შვილთან ის ახორციალებს ურთიერთობას, დგება მათი ურთიერთობა და მათი მოზიარეობა. ლოცვა მნიშვნელოვანი საკითხი არის და ლოცვა სამწუხაროდ არის ხოლმე ხანდახან ხშირად თუ არა მიტოვებული ღმერთის ერის, ღმერთის შვილების ცხოვრებაში. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ადამიანები ლოცვას ტოვებენ ასეთ გამიზნულ ახლო ურთიერთობას ღმერთთან, ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის, რომ ხანდახან არის, რომ მის ლოცვაზე, რომელიმე ლოცვაზე, რომელიმე საკითხზე, რომელიმე სათხოვარზე, თქვათ, პასუხი არ არის მიღებული. თქვათ, რაღაცა საკითხზე ილოცვა და საკითხზე პასუხი არ მიიღო. თქვათ, რაღაცაზე ილოცა და ისი არ მოხდა, როგორც ის ელოდებოდა თავის ლოცვაში, რომ უნდა მომხდარიღო. ამას ძალიან ბევრი მიზეზი და ახსნა შეიძლება ქონდეს, რომ რატომ არ მოხდა ისე, თუ ღმერთის ნებით არ ილოცა, თუ ილოცა ღმერთმა შეისმინა, მაგრამ პასუხი მოგვიანებით მოვა, ან სხვა სახით მოვა და სხვა ფორმით მოვა, ან და კიდევ სხვა რამ, მაგრამ ერთი რამ ფაქტი არის, რომ გინდაც არსებობდეს იმისთანა საკითხები, რაზეც ვილოცეთ, მაგრამ ჯერ პასუხი არ მეგვიღია. ამან არამც და არამც არ უნდა გამოიწვიოს ჩვენში რაიმე სახით, რაიმე ფორმით ისეთი განაწყენება და კიდევ უფრო ცუდი თუ გაბრაზება და საერთოდ აი ამ ლოცვის, ასეთი ლოცვის და ურთიერთობის მიტოვება ღმერთთან. იმიტომ რომ არ არის, აღარ არსებობს ძალა, აღარ არსებობს ჩართულობა ღმერთისა, აღარ არსებობს შეწევნა ზეციდან, თუ ლოცვითი ცხოვრება მიტოვებული იქნება. ამიტომაც შესაძლებელი არის ხანდახან ლოცვაზე პასუხი იმიტომაც არ მოდის და ხანდახან შეიძლება რაიმე საკითხი შესმენილი იმიტომაც არ არის, რომ ესა თუ ის, რა ჩვენ გონია, რომ ასე უნდა მომხდარიღო, შეიძლება სასარგებლოც კი არ იყოს და რაიმე კარგის მომტანის და სარგებლის მომტანის კი არ იყოს იმ შემთხვევაში შენთვის. შესაძლებელია მას სხვა პასუხი ქონდეს, სხვა სახით ქონდეს, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, რამდენი ასეთი ლოცვაც არ უნდა მქონდეს, რაზეც ჯერ პასუხი არ მიმიღია, რომ ეს თითქოს ღმერთმა დაივიწყა და არ მიპასუხა, არც ერთ შემთხვევაში ამან არ უნდა მოასესტოს ჩვენი ლოცვის ხელები, არც ერთ შემთხვევაში ამან არ უნდა, ასე თქვათ, აღმოფხრა ჩვენში სწრაფვა და დაჟინებულება, რომ გავაგრძელოთ ლოცვითი ცხოვრება. იმიტომ რომ ლოცვა მარტო ის არ არის, რაღაცა მივიღო ღმერთისგან. ლოცვა ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ თვალსაზრისით, რომ ერთობა დგება ღმერთთან, ურთიერთობა წარმოებს ღმერთთან და მნიშვნელოვან ფიგურასთან, მნიშვნელოვან პიროვნებასთან და ისეთთან, მით უმეტეს, როგორიც ღმერთი არის, ურთიერთობის, მოზიარეობის, ერთობის ქონა და მით უმეტეს შემდგომში ამის გაგრძელება, არ შეწყვეტა ერთობა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ღმერთის საქმეებისთვისაც, ღმერთის მიზნებისთვისაც და ჩვენი საკუთარი საჭიროებების გადაჭრისთვისაც და პასუხისთვისაც. იესოს წარმატებული მსახურების ერთ-ერთი მიზეზი კი არა, მთავარი მიზეზი მისი მიძღვნითი ლოცვითი ცხოვრება იყო. იესოს ეუნებოდნენ მოწაფეები, გვასწავლე ლოცვა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ხედავდნენ იესო რას აკეთებდა,
არეკითხებოდნენ ისინი და არეუბნებოდნენ გვასწავლე როგორ დევნი ეშმაკებს, გვასწავლე როგორ კურნავ ადამიანებს, გვასწავლე როგორ ახდენ სასაულებს. ისინი მას ეუბნებოდნენ გვასწავლე ლოცვა. და ამაზე პასუხი ძალიან მარტივი არის, რატომ? იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ რომ იესო სალოცავად მიდიოდა. Araerti shemtkhova ari sakharebashi qvela sakharebashi rodesats ieso dilautenia jer gatenebuli ariqo da is salotsavat iqo gasuli da albat ak chans rom is ramdenime saati lotsulobda araerti shemtkhova ari rodesats is mozapebs tovebda dghis sva periodchi da is salotsavat midioda da mozapebi amas khedavdnen da khvdebodnen mizezi misi tsarmatebuli tskhovrebisa mizezi misi tsarmatebuli msakhurebisa mizezi imisa rom mis sitqvaze eshmagebi idebdnebode da adamianebi kurnebodnen soret misi lotsveti tskhovreba iqo shedegebi misi msakhurebisa khangzlivi mizghnili lotsveti tskhovrebis dros ganisazghoreboda ერთ-ერთი კათოლიკური ეკლესიის მსახური ბერი და ერთ-ერთი რეფორმაციის მამა მარტინ ლუთერი ამბობდა ასეთ სიტყვებს: თუ ბევრის გაკეთება მსურს დღის განმავლობაში, მეტროს ვატარებ ლოცვაში, რადგან ლოცვით უფრო მეტი საქმის გაკეთება შეიძლება, ვიდრე თვითონ საქმის კეთებით. როგორ ჩანს მარტინ ლუთერმაც გაიგო იესო ქრისტეს ეს საიდუმლოება მისი ხილული დემონსტრირებული შედეგიანი მსახურება განმარტოებული დაფარულში მიზღნილი ხანგრძლივი ლოცვითი ცხოვრების შედეგი იყო და ის სწორედ ამას ამბობდა რომ არა საქმის კეთებით მოდის ყოველივე ეს ძიტა საქმე ლოცვაში კეთდება და ლოცვაში წდება. ჩვენ უმღერი ძვირფასნო და ჩვენ გვაქვს ასეთი სიმღერა, თქვათ ეს დღე შექმნა უფალმა. და თუ მართლაც ეს დღე შექმნა უფალმა, თუ უფალი არის შემოქმედი ჩვენი ყოველი დღისა და მთელი ჩვენი ცხოვრებისა, მაშინ ჩვენ უნდა მივდიოდეთ კიდევაც დღის დილას, უნდა მივდიოდეთ კიდევაც მასთან და მას უნდა ვეკითხებოდეთ, მას უნდა ვესაუბრებოდეთ და მას უნდა ველაპარაკებოდეთ. სწორედ იმ დღის მიზნებზე, იმ დღის გეგმებზე, იმ დღის საქმიანობაზე. მას უნდა ვთხოვდეთ, რომ ის დაგვეხმაროს დღის ჩვენი დროის ორგანიზებაში. მას უნდა ვთხოვდეთ, რომ ის დაგვეხმაროს პრიორიტეტები და გვანახოს, რა არის მნიშვნელოვანი ჩვენს ცხოვრებაში და რა არის ნაკლებად მნიშვნელოვანი. მას უნდა ვთხოვდეთ, რომ ის გვეხმარებოდეს, მოგვაშოროს ის, რაც მოსაშორებელი და ხელისშემშნელი არის და დაგვეხმაროს, განსაზღვროთ, რა არის მთავარი და მნიშვნელოვანი, რათა მას ვაკეთებდეთ. თუ ჩვენ ვისწავლეთ ზვირფასნო, დღის განმავლობაში ერთი საათის თუნდაც როგორც მიათედის, ასე თქვათ, გამოყოფას ღმერთის წინაშე, 10 საათს ჩვენ ღმერთი დაგვეხმარება, დანარჩენი თქვათ, ვიცით რომ ერთი 10-ის მეათედი არის, ხომ? დანარჩენი 10 საათი როგორ არ დავხარჯოთ ფუჭად, როგორ არ გავანიავოთ დრო და როგორ ვიყოთ გამიზნულები და გააზრებულები, როგორ ვიყოთ უფრო დაგეგმილები, როგორ ვიაზონოთ სწორად და როგორ მოვიქცეთ სწორად, რაც შედეგიანი იქნება ეს ღმერთისთვისაც და ჩვენი ცხოვრებისთვისაც. ლოცვითი ცხოვრება თითქოს შევეჩვიეთ. ხანდახან ვამბობთ ხოლმე და ხანდახან ვიტყვით ხოლმე ადამიანებს ვეუბნებით, როდესაც ადამიანები რაღაცა გასაჭირს შემოგჩივლებენ და გვეტყვიან და ჩვენ ვეტყვით ხოლმე, რომ მე ვილოცებ შენთვის. ხანდახან ადამიანებს ვეუბნებით ხოლმე, რომ იცი, ილოცე, რაც გულში გაქვს, უთხარ ის უყოლაბეს, მაგრამ განა ეს არის ლოცვა. ადამიანს მხოლოდ ლოცვაზე ველაპარაკოთ, თეორიულად უთხრათ, მაგრამ ნამდვილი, მიძღვნილი ღრმა ურთიერთობა და მოზიარება არ კონდეს ღმერთთან. არადა მე არ ვიცი სხვა ადგილი, რა ადგილზეც ისე იღვრებოდეს ღმერთის სიყვარული, ისე იღვრებოდეს ღვთიური სითბო ადამიანის გულში, რაც ლოცვის ადგილი არის, რომელზეც იესომ თქვა: როცა ლოცულობ, აჩქარებით კი ნუ ილოცებ, გარბენით კი ნუ ილოცებ, როცა ლოცულობ, შენს ოთახში შედი, მიიხურე შენი კარები, განმარტოვდი უფლის წინაშე. იმ დროს ნუ გექნება საჩქარო საქმეები, იმ დროს ნუ გექნება სანერვიულო, იმ დროს ნუ გექნება რაღაცა სხვა რაღაცაზე ფიქრი, იმ დროს ნუ გექნება
ჩართული ტელეფონი, იმ დროს ნუ გექნება სხვადასხვა ისეთი რაღაცები, რაც ხელის შემშნელი ფაქტორი იქნება, რომელსაც განმარტოვდე და მის ღმერთს საშუალება მან ჩაღვარო შენს გულში, თავისი სიყვარული, თავისი სიტყვები, თავისი გამოცხადება, თავისი მიმართულება, გახსნა მისი ნებისა, გამოცხადება მისი ნებისა. როდესაც ლოცულობ ძვირფასნო, როდესაც არ უნდა იყოს ეს, დილა იქნება, შუა დღე იქნება თუ საღამო იქნება, ის აუცილებლად დაგვანახებს, როგორ გავაგრძელოთ ჩვენი ცხოვრება და თუ რაღაცა საქმეში გვაქვს ხელი მოგიდებული, როგორ გავაგრძელოთ ეს საქმე, რა მიმართულება მივცეთ, რა გადაწყვეტა მივცეთ, იმიტომ რომ მის ღმერთი არის, ის მამა არის ჩვენი ზეციერი და მას უნდა, რომ მისი შვილების ცხოვრებაში ყველაფერი მოგვარებული და მოწესრიგებული იყოს. როდესაც ჩვენ ასეთი ლოცვით ვართ ჩვენ ცხოვრებაში დაგავებულები, მაშინ მას ეძლევა საშუალება ისეთი რამე გვიკანახობს, რა ჩვენ ცხოვრებაში, გადაწყვეტილებაში, საქმეში აგვაცდინებს შეცდომებს, აგვაცილებს შეცდომებს და აგვაცილებს ისეთ საქმეებს, რომელი საქმეებიც არაფერს სარგებელს არ მოიტანს ცხოვრებაში. როდესაც ჩვენ ლოცულობ და ასეთი განგზობითი ლოცვითი მიზღვნილი ცხოვრება გვაქვს, მაშინ ის გვეხმარება, რომ ათ საქმეს არ მოკიდოთ ხელი იმის მიზნად, რომ ერთი მაინც გამოგვივიდეს. მაშინ ის გვეხმარება სწორად ვიაზრნოთ, სწორად ვიმოქმედოთ და სწორად იმ საქმეს მოვკიდოთ ხელი, რაც სასარგებლო იქნება და ის დაგვეხმარება, რომ საქმეც ბოლომდე მივიყვანოთ. როცა ვლოცულობთ, ზეცას ვაძლევთ უფლებას ჩაერთოს ჩვენ ცხოვრებაში. მას ვაძლევთ უფლებას თავისი აზრები მოგვაწოდოს, თავისი ფიქრები მოგვაწოდოს, თავისი სიტყვა მოგცეს, თავისი გამოცხადება მოგცეს, რომ ჩვენი ცხოვრება კიდევ უფრო შედეგიანად და კიდევ უფრო ეფექტურად იყოს წარმართული. მე უნდა დაუსვა ჩემ თავს კითხვა, რამში აჩერა ჩემი ლოცვითი მიზღვნილი ცხოვრება? სად შევწყვიდე ჩემი გამოდმებული მიზღვნილი ლოცვითი ცხოვრება? რომელიმე უპასუხო ლოცვამ, სიზარმაცემ, მოწყენილობამ თუ მობეზრებამ ამ საკითხისა? მე უნდა დაუსვა უცელებლად კითხვა, მე მესმის ყოველთვის ერთნაირი ლოცვითი მდგომარეობა და განწყობა არა გვაქვს. ეს მეც მემართება, არც მე არა ვარ გამონაკლისი, მაგრამ გულში ყოველთვის მაქვს სურვილი, რომ ამ საკითხში მიზნული ვიყო, იმიტომ რომ ლოცვა, როგორც უკვე ვთქვი, ეს არ არის რაღაცა რიტუალი და რაღაცა მოვალეობის მოხდა. ლოცვა ეს არის ადგილი, სადაც ერთობა და მოზიარება დგება ჩვენს ზეციერ მამასთან. ჩვენ შედარებით შეიძლება ნაკლებად გვესმის ფასი და მნიშვნელობა ერთობისა, მოზიარეობისა. შეიძლება ეს ნაკლებადაც გამოგვდიოდეს, შეიძლება რომელიღაცა ლოცვაში იმდენად ისეთი კურთხეული და დატვირთული არ იყოს ზეცის თანდასწრებით და შეიძლება ამან გარკვეული მოწყენა, მობეზრება გამოიწვიოს, ან და შეიძლება ეშმაკსაც კი მიეცეს ადგილი და აზრები და ფიქრები მოგვიტანოს, რომ შეიძლება ჩვენ არ ვიმსახურებთ ღმერთთან ერთობას და მოზიარებას, ან და უფრო მეტი მას აღარ უყვარვართ, მაგრამ დამეჯერეთ, ეს ყველაფერი ტყუილია. ლოცვაში მთავარი მაინც გულის მომზადება არის, მაინც გულის მობრუნება არის. ლოცვაში მთავარი მაინც ეს დიდი სურვილი და წყურვილი არის მასთან ერთობისა, მასთან მოზიარებობისა. გინდაც ადამიანის შეცდომილ მდგომარეობაში იყოს, გინდა ადამიანს რაღაცა შეეშალა, ლოცვა მაინც ის მდგომარეობა არის, როდესაც ღმერთი თუ საჭიროა მონანიებასაც გვაძლევს, თუ საჭიროა ცოდვასაც გვანახებს, თუ საჭიროა შეცდომასაც გვანახებს და გვაბრძენებს და გვაგონიერებს. ლოცვა ყოველთვის იმისთანა მდგომარეობა არის, რაც ღმერთს უყვარს, რაც ღმერთს ენატრება, რომას ურთიერთობა და მოზიარება კონდეს თავის შვილებთან. ზოგიერთ ჩვენთაგან შეიძლება ლოცვა არასწორად ესმის, ზოგიერთ ჩვენთაგანისთვის შეიძლება ლოცვა ეს იყოს, ჩვენი საჭიროებების ნუსხა შევადგინოთ და მივიდეთ ღმერთთან, რომ მან გვიპასუხოს. მაგრამ უფრო უკეთესი იქნება, ჩვენ მისი გული ვეძებოთ ლოცვაში, მისი გულის სიამოვნება ვეძებოთ ლოცვაში. დავრწმუნდეთ, რომ ის ჩემთან არის, დავრწმუნდეთ, რომ ერთობა შედგა, დავრწმუნდეთ, რომ ის კმაყოფილი არის, მან ის ის ჩვენი საჭიროებები. ის არ არის უპირველესი და ის არ არის უმთავრესი, უპირველესი და უმთავრესი არის ურთიერთობა და მოზიარება გრძელდებოდეს მასთან, მისი გული კმაყოფილდებოდეს, მისი გული ნასიამოვნები იყოს. ვაგნებდეთ ლოცვაში
ხელში მისი გულის გასაღებს, რომ მისი გული და სიყვარული იღურებოდეს ჩვენზე. საჭიროებები დაკმაყოფილდება, საჭიროებები მოგვარდება. მამამ თუ არ მოაგვარებს თავისი შვილის საჭიროებას, აბა ვინ მოაგვარებს? ის მზად არის საჭიროებები მოაგვაროს, როდესაც ჩვენ ვსაულობთ გასაღებს მისი გულისას, რომ მასთან ერთობა შედგეს, განხორციელდეს. დიდება უფას ამისთვის. ახალ აღთქმაში მინდა იოანეს მეხუთე თავის იოანეს სახარების მეხუთე თავის 19 მე 20 მუხლები ნახო. იოანეს სახარება თავი მეხუთე 19 მე 20 მუხლები. ჭეშმარიტად ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, ძეს თვითონ არაფრის შექმნა არ შეუძლია, თუ არ იხილავს მამას ქმნელს, რადგან რასაც ქმნის იგი, ძეც ასევე ქმნის იმას. რადგან მამას უყვარს ძე და რასაც ქმნის, ყველაფერს აჩვენებს მას. კიდევ ამაზე დიდ საქმეებსაც აჩვენებს მას, ისე რომ გაგიკვირდებათ. ჩვენ ვხედავთ, როგორი ურთიერთობა, თანამოზიარეობა, ერთობა აქვს იესოს მამასთან. აი აქ, რასაც იესო ამბობს, უფრო ჩვენთვის, ჩვენს ენაზე, თანამედროვე ენაზე, ჩვენი აზრისთვის გასაგებად რომ ვთქვათ, იესო ამბობს: მეჯერ სანამ საქმეებს ვაკეთებ, სანამ რამეს გავაკეთებ, მეჯერ მამასთან მივდივარ, მამასთან ვხედავ ლოცვის დროს, მან რა გააკეთა, ის რას აკეთებს, და ამის შემდეგ მეც ვაკეთებ იგივეს, რაც მამამ გააკეთა. ადვილი მისახვედრი არის, რომ ერთობის და მოზიარეობის გარეშე ეს შეუძლებელი არის, და ვინახოთ მამა რას აკეთებს. მაგრამ იესო მიცოდა, რომ მას ის უნდა ეკეთებინა, რასაც მამა აკეთებდა. ყველაფერის, რასაც იესო აკეთებდა, ავამტყობს კურნავდა, თუ ლაზარეს აცოცხლებდა, თუ კიდე ვინმე ეშმაკეულს ათავისუფლებდა, სანამ ის ამას გააკეთებდა, გაეკეთებინა თუ არ გაეკეთებინა, მას ინფორმაცია მამასთან ურთიერთობით ლოცვის დროს მიღებული ჰქონდა, იმ დღეს მას რა უნდა გაეკეთებინა. ის იმას აკეთებდა, რაც მამან უკვე გააკეთა. ამიტომ მისი ნათქვამი, თუ მისი ბრძანება, თუ მისი დადებული ხელები შესაბამისად მოქმედებაში უკვე შესრულებული იქნებოდა და განხორციელებული იქნებოდა, იმიტომ რომ მას უკვე მამისგან მიცემული ჰქონდა, უკვე დანახული ჰქონდა, რომ ეს უნდა გაეკეთებინა. მას ეს ინფორმაცია უკვე მიღებული ჰქონდა. ზვირბასნო, როდესაც ულოცულობთ, როდესაც გახსნილი გულით მივდივართ ღმერთთან, როდესაც ჩვენ მისი ნება გვაინტერესებს, როდესაც ჩვენთვის ლოცვის დროს პრიორიტეტული არ არის ესა თუ ის ჩემი საკითხი, მივიტანო რომ მიპასუხოს, როდესაც ჩვენ მისი ნება გვაინტერესებს, როდესაც ჩვენ მისი გეგმები გვაინტერესებს, ის ამას გვაცნობს და ამას გვეუბნება. როგორ ხედავდა იესო მამის აზრებს და ფიქრებს? როგორ ხედავდა მამამ რა გააკეთა? იესო ყველაფერს ამას ხედავდა აზრებში. ის ამას ხედავდა, ის ხედავდა, რას ფიქრობდა მამამისი, რა იყო მამამისის აზრში. და შესაბამისად, რა იყო მის აზრში, რა იყო მის ფიქრში, ისიც იმას აკეთებდა. რა არის აზრი? აზრი არის გამოუთქმელი სიტყვა. რა არის სიტყვა? სიტყვა არის განხორციელებული ნათქვამი აზრი. იესო მიდიოდა მამასთან. ის მასთან ერთი იყო ლოცვაში, ერთი იყო აზრებში, ერთი იყო სურვილებში, ერთი იყო მიზნებში და გეგმებში. რამეთუ მას აინტერესებდა არა რომელიმე მისი საკითხი გადაჭრილიყო, არა რომელიმე მისი პრობლემა მოგვარებულიყო, მას აინტერესებდა მამა რას ფიქრობდა, მას აინტერესებდა მამის აზრში რა იყო, მას აინტერესებდა მამის ფიქრში რა იყო. და შემდგომ, როცა თვითონ მსახურების საქმეზე მიდიოდა, მამის აზრს ახმოვანებდა. რამეთუ თვითონ იესო ქრისტე
ეს სიტყვა არის. სიტყვა შესულებული, გამოთქმული, განხორციელებული აზრი არის. იესო მამისგან აზრზღებულობდა, იესო მისგან იდეაზღებულობდა, იესო მიხვედრაზღებულობდა და შემდგომ აკეთებდა იმას. იესო მამასთან აზრში, იდეაში იგივე იყო, ერთი იყო და შემდგომ ამას აკეთებდა. მე ვიცი რომ ჩვენთვის შედარებით უფრო ძნელი არის ეს საქმე. მე ვიცი რომ ადვილი არ არის ეს საქმე, მაგრამ თუ ჩვენ ლოცვას სერიოზულ ადგილს მივცემთ ჩვენ ცხოვრებაში, თუ ლოცვას ჩვენ ისეთ ადგილს მივცემთ და ისეთ დატვირთვას მივცემთ, როგორც ვლაპარაკობ, თუ ამ საქმეში ჩვენ მიძღვნილები ვიქნებით და ჩვენ ეს სუყულას გვჭირდება, მეც მჭირდება, თქვენ გვჭირდება, სუყულას გვჭირდება, ჩვენ მამა ისე შეგვიჩვევს, ჩვენ მამა ისე დაგვიახლოვებს, ჩვენ მამა მის და ჩვენში მამა მის აზრებს და მის ფიქრებს ისე ჩაღვრის, რომ ჩვენც ვისწავლეთ მისი აზრების, მისი ფიქრების, მისი გეგმების და მისი მიზნების განხორციელებას, მიხვედრას და შემდგომ შეუდგებით მათ განხორციელებას. იცი, როდესაც იცი ღმერთის ნება არის თუ არა ესა თუ ის, როცა იცი რა არის ღმერთის ნება და რა არის მისი აზრი, მისი განხორციელება ისე ძნელი აღარ არის, ზვირფასნო. იმიტომ რომ მის მოწვდილ იდეაში, მის მოწვდილ აზრში თვითონ ისვე გეხმარება, რამე თუ ღმერთმა თავის სახელზე უფრო მეტად, ყველაფერზე უფრო მეტად ღმერთმა პატივისცა და თვითონ აფასებს თავის სიტყვას. ამიტომ ღმერთი, რომელიც აზრებში ახმოვანებს თავის სიტყვას, რომელიც აზრებში ახმოვანებს თავის ათქმებს, თავის სიტყვას, თავის დაპირებებს, თვითონ ღმერთი დგას სადარაჯოზე თავისი სიტყვის, თავისი აზრის შესრულებისა. ამიტომ უფრო ის არის ძნელი და მთელი ლოცვითი მუშაობა იმაზე მიმდინარეობს, გავიგოთ რა არის ღმერთის ნება, გავიგოთ რა არის ღმერთის აზრი, ჩავთვეთ მის აზრებს, ხოლო შემდგომ მის განხორციელებაზე იმდენი ძალისხმევა არ აგვჭირდება, რამე თუ თვითონ ღმერთი სცემს პატივს თავის ნათქვამს, თავის სიტყვას, რამე თუ მან თავისი სიტყვა აღამაღლა ყველაფერზე უფრო მაღლა. დიდება იესოს ამისთვის. სვანაირად იესო იგივე სიტყვები მე ისე იოანეს მეხუთე თავის 19-20 მუხლებზე ასე თქვა. როცა მამასთან მივდივარ ლოცვაში და მასთან ურთიერთობა და მოზიარება მაქვს, როცა მე მთელი გულით ვეძებ მის ნებას, მაშინ ის მიმხელს, ის მანდობს თავის აზრებს, ის მანდობს თავის გეგმებს და თავის მიზნებს და შემდგომ მე ვიწყებ მის განხორციელებას, რამე თუ თვითონ მე სიტყვა ვარ, მოსული იმისთვის, რომ მისი გეგმები და მისი ნება განვახორციელო. ამენ. ძირფასნო, ღმერთის სიტყვა ჩვენშიც ისეთივე ძლიერია, როგორც იესოშიც, იმიტომ რომ ეს ღმერთის სიტყვა არის. ღმერთის სიტყვას ჩვენგან დამოუკიდებლად აქვს ძალა. ჩვენგან დამოუკიდებლად აქვს ძალა. და ის ღმერთის სიტყვა ჩვენშიც ისეთივე ძლიერია. თორე როგორ შეიძლება ჩვენი, ნუ ასე რო თქვათ, ჩვენი ასე თქვათ პირობითად ცოდვილი ადამიანებისაგან ნაკადაგარ სიტყვით ადამიანები გადარჩენას ღებულობდნენ. როგორ შეიძლება ჩვენგან ცოდვილი ადამიანებისაგან ადამიანები სული წმინდას, ღმერთის სულს ღებულობდნენ, როდესაც მისთვის ლოცულობთ. მაგრამ ღმერთის სიტყვა, ღმერთის სული ჩვენგან დამოუკიდებლად თავის თავში არის პიროვნული, არის ძლიერი და არის მოქმედი. ამიტომაც ღმერთის სიტყვას თუ მის აზრებს და მის გეგმებს ჩავწდები, ზვირფასნო, ჩვენში ისეთივე სასწაულების, ისეთივე შედეგიანობის, ისეთივე ნაყოფიერების მოტანა შეუძლია, როგორც თქვათ, გინაც იესოს ცხოვრებაში იყო, ან და შეიძლება ვინატროთ რომელიმე ცხებული, რომელიმე კურთხეული ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ღმერთის სიტყვა, ღმერთის გეგმა თავის თავად არის ძლიერი, არის სასწაულ მოქმედი, თავის თავში გააჩნია მას სასწაულ მოქმედების ძალა, ჩვენ და დამოუკიდებლად, როგორი ჭურჭლები ვარ და როგორი ჭურჭლები ვატარებთ მის სახელს და მის დიდებას. კიდევ ერთი მუხლი, ესეც იოანეს ახარებიდან, ეს არის 17 თავი იოანესი და მე მოგიწოდებთ, გნებავთ, გთხოვთ, გნებავთ, დავალებას გაძლევთ, როგორც გნებავთ,
კიდევ ერთხელ გადავიკითხოთ იოანეს სახარება თავიდან ბოლომდე. ყურადღებით, აზრიანად, დაკვირვებით იესო რას ლაპარაკობდა თავის მამასთან ურთიერთობაზე და ეს ძალიან ძლიერი სახარება არის და აქ ძალიან მნიშვნელოვანი აზრები არის მოცემული. იოანეს სახარებიდან 17 თავი. ორი მუხლი მინდა წავიკითხო. 21 და 22 მუხლები. რათა ყველა ერთი იყოს. როგორც შენ ჩემში მამაო, მე კი შენში. რათა ისინიც იყვნენ ჩვენში, რათა ირწმუნოს ქვეყნიერებამ, რომ შენ წარმომგზავნე. და მე დიდება, რომელიც შენ მომეცი, მათ მივეცი. რათა ერთი იყვნენ, როგორც ჩვენ ვართ ერთი. აქ თითქოს უფრო ხშირად აქ განმარტება და უფრო ხშირად აპელირება აი ამ თავზე და აი ამ უხლებზე და იესოს ლოცვაზე იმაზე ხდება, რომ ადამიანები იყვნენ ერთი და ეკლესია იყოს ერთი. რა თქმა უნდა, ეკლესია ერთსულოვანი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ერთობა და მოზიარეობა უნდა იყოს. მაგრამ აქ იესო ქრისტე პირველ რიგში ლაპარაკობს, როგორც თავის მამასთან ერთობაზე, მსგავს ერთობაზე, რომ მისი მოწაფეები ცდილობდნენ, რომ მსგავსი ერთობა ქონდეთ ღმერთთან, იესო ქრისტესთან. შეუძლებელია ადამიანური ერთობა და ერთსულანება თუნდაც შედგეს და განხორციელდეს, თუ ერთობა და მოზიარეობა არ იქნება ღმერთთან. ძალიან ძნელი არის განსხვავებული ადამიანების, განსხვავებული გემოვნების, განსხვავებული, რა ვიცი, მრავალი რამის, მრავალი ფაქტორის მქონე ადამიანების, გნებავთ იგივე სქესის, გნებავთ, რა ვიცი, ბევრი რამ, ადამიანების ერთობა ერთმანეთთან, თუ ერთობა არ იქნება ღმერთთან. და სინამდვილეში რეალურად აქ იესო ქრისტე ლაპარაკობს, რომ როგორც მე და მამა ვართ ერთნი, როგორც მე ვეძებ, პოულობ, ვახცევ მამის აზრს, მამის გეგმას, და მე იმას ვაკეთებ და იმას ვახორციელებ, ასევე თქვენს ჩემო მოწაფეობო, თქვენ გაგიჭირდებათ იმისი გაკეთება, რაც ღმერთის ნება არის, თქვენ გაგიჭირდებათ განხორციელება იმისა, თქვენც თუ ერთობას არ მოძებნით, არ გააგრძელებთ და არ გექნება ღმერთთან. რეალურად რისი თქმაც იესოს უნდა და ნახეთ 26 მუხლი ძალიან კარგად ლაპარაკობს, ეს არის აი ამ თავის დამაგვირგვინებელი ბოლო მუხლი და აქ წერია: და მე ვამცნე მათ შენი სახელი და ვამცნობ, რათა სიყვარული, რომითაც შემიყვარეს, იყოს მათში და მე მათში. რეალურად რისი თქმაც იესოს უნდა და რომ მამას როგორც მე უყვარვარ, თქვენც ისევე უყვარვა ხართ. აქ არ არის არავითარი მიკერძოება, არავითარი განსხვავება. როგორც მე უყვარვარ მამას, ისე უყვარხარ თქვენს, და როგორც მე ვეძებდი მამასთან ერთობას და მოზიარეობას, ასე ეძებეთ თქვენ მასთან ერთობა და მოზიარეობა. ეს როგორც ჩემთვის იყო შესაძლებელი, რომ მამის აზრები და ფიქრები და იდეები წამეკითხა, ეს თქვენთვისაც შესაძლებელი გახდება, იმიტომ რომ ლოცვაში, როცა მის გულს ვეძებთ, ლოცვა არის ადგილი, სადაც იღვრება მამისაგან მისი გამოცხადება, მისი ნება, მიხვედრა, ხემძღვანელობა, ყოველგვარი შემწეობა, ყოველგვარი საჭიროების დასაკმაყოფილებლად და მისი ნების განხორციელებლად. იესო ქრისტე არ ათვლის მტაცებლობად და იესო ქრისტე არ აჩენს თავის თავს უპირატესად, რომ მე თქვენზე წმინდა, პირველი და უკეთესი ვარ და როგორი ერთობაც მე მამასთან მქონდა, ანდა სიყვარულითაც, რა სიყვარულითაც მამას მე უყვარდი, შეუძლებელია თქვენც ქონდეთ იგივე ერთობა მამასთან და შეუძლებელია მამას იგივე სიყვარულით უყვარდე. არა, ეს შესაძლებელია, უფრო მეტი, ეს ნორმალური არის და თითოეული ჩვენთაგანი უნდა აღვიჭუროთ იგივე აზრით, რომ მამას ისევე უყვარვარ, როგორც იესო უყვარდა, და მეც უნდა ვეძებო მისი ნება და განვახორციელო მისი ნება. ძვირფასნო, თავარი იმისი მიხვედ რა არის, რა უნდა ღმერთს, რა არის მისი ნება, თავარი ამისი მიხედ რა არის. ამიტომ არის ცხოვრებაში ზოგიერთ იმისთანა საკითხები და მე სულ ყველას მოუწოდებდი, მე ჩემ საკუთარ თავსაც უწოდებ და თქვენც მოგიწოდებდით. არის ცხოვრებაში საკითხები, ძვირფასნო, სადაც გადაწყვეტილება არ უნდა მიიღო და არ უნდა გააკეთო, სანამ არ ილოცებ, არ იმარხულებ და არ გაიგებ ღმერთის ას და მის ნებას. ასეთი საკითხები არის განსაკუთრებით სამსახურის საკითხები, სამსახურის შოვნის თუ სამსახურის გამოცვლის საკითხები. ქალაქში სადაც ცხოვრობ, იქ ცხოვრების თუ სხვაგან გადასახლების და წასვლის საკითხები, განსაკუთრებით ბიზნესის, ამათოი ბიზნესის დაწყების საკითხები, სწავლის საკითხები, მნიშვნელოვანი არის ასევე დაოჯახების საკითხები. არის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი საკითხები, რამაც შეიძლება თავისი კვალი
თვალი დასტოვოს ადამიანის ხორებაზე და ასეთ ნიშნულოვანი საკითხები საჭირო არის ლოცვაში და თუ საჭირო არის მარხვაში დარწმუნებით იმისა ესა თუ ის აზრი ესა თუ ის იდეა ესა თუ ის სურვილი რომ ღმერთისგან არის რომ იყოს გადაჭრილი და იყოს მოგვარებული ყველაფერი ძვირფასო რაც მოგვინდება ყველაფერი რაც ბრწყინავს ყველაფერი ლამაზად რაც ჩანს ეს არ ნიშნავს ავტომატურად რომ ეს არის ღმერთის ნება და ეს არის ღმერთისგან მოცემული ღმერთის ნების და ღმერთის აზრს გამოკითხვა უნდა მოძიება უნდა სულიერი შრომა უნდა მაგრამ სამაგიეროდ თუ ეს აზრი დაჭერილი იქნება თუ ის მიღებული იქნება მის განხორციელებას წინ არაფერი არ უდგას ჰალელუია დიდება იესოს იმიტომ რომ მისი სიტყვა მისი აზრი არ მოდის ტყუილად დედამიწაზე ის რასაც ამბობს ის იმას აკეთებს კიდეც შეიძლება შრომა უნდა ლოცვას შეიძლება მარხვა უნდა ლოცვას მაგრამ აქ გარანტირებული კურთხევა არის აქ გარანტირებული წარმატება არის ჰალელუია დიდება იესოს ამისთვის ამენ სხვა სიტყვებით რომ თქვათ ღმერთი დაგვეხმარება თუ მოусმენთ მას ავისილოთ შეცდომები და შეცდომებით გამოწვეული შედეგები ჩვენ ცხოვრებაში ღმერთი დაგვეხმარება ამიტომ ეს ამ საკითხის მიტოვება არაფრით არ შეიძლება ეხლა მე მინდა ძალიან მოკლედ мама უჩვენოზე მინდა გითხრათ რაღაცა ну მოკლედ როგორ დრო გვაქვს და ამ დროს რა თქმა უნდა გამოვიყენებ ზურბასნო როდესაც იესოს შეეკითხნენ და მე წეღან თქვი და კიდე მინდა გავიმეორო რატომ შეეკითხნენ იესოს გვასავლელოცვაო რატო დაუსვეს ეს კითხვა ისინი ხედავდნენ იესოს რეზულტატურ შედეგიან ცხოვრებას მსახურებრივ ცხოვრებას და ისინი მიხვდნენ რომ საიდუმლოება ლოცვაში იყო ამისა და იესო მათ ლოცვა უთხრა ეს ლოცვა ჩვენ ალბათ სულ ყველამ ვიცით თუ არ ვიცით უნდა ვიცოდეთ მაგრამ უნდა ვიცოდეთ ის არა მარტო ზეპირად მე რა თქმა უნდა არა ვარ ამის ძინაამდეგი რომ მას ვამობდეთ თუნდაც ყოველ დღე თუნდაც ლოცვაში მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის შინაარსობრივად მნიშვნელოვნად იმიტომ რომ იესომ მათ არა მარტო გასაზეპირებელი ლოცვა მისცა იესომ მათ ლოცვის მოდელი მისცა ლოცვის ნიმუში მისცა ლოცვის მაგალითი მისცა მე მჯერა რომ იესო ამ ლოცვით ლოცულობდა მე მჯერა რომ იესო მათ სხვა რამეს არ მისცემდა რასაც თვითონ სარგებლობდა მე მჯერა რომ იესო თვითონ იცოდა საიდუმლო წარმატებითი ლოცვისა და მისცა მათ თუმცა მე დარწმუნებული ვარ იესოსთვის ეს ლოცვა უფრო მეტი იყო ვიდრე დაზეპირებული ლოცვა ამიტომაც მე მინდა ცოტა შევეხო მოკლედ აი ამ საკითხს ეს ლოცვა мама უჩვენოს ლოცვა რომელიც ყველამ უნდა ვიცოდეთ ლუკას სახარებაში მე-11 თავში და ასევე მათეს სახარებაში მე-6-ში ხო მე-6 თავში არის აღწერილი და შეგიძლიათ რა თქმა უნდა ეს წაიკითხოთ მაგრამ მოდით აქ რა მინდა გითხრათ ლოცვა იწყება ლოცვას სანამ ლოცვის მაგალითს მისებს იესო ეუბნება როცა ლოცულობთ თქვენ ასე ილოცეთ ლოცვაში ისწავლება პირველ რიგში ლოცვა შეიძლება ისწავლო ლოცვაში ლოცვა პრაქტიკულად ისწავლება ლოცვის დროს ამიტომ იესომ თქვა როცა ლოცულობთ ასე ილოცეთ და შემდგომ მისცა მათ ლოცვის ასე თქვა მაგალითი ნიმუში და აქ ლაბარაკი არის мамаო ჩვენო мамаო ჩვენო ლოცვა არ იწყება აი мама ეს მიჭირს ეს მჭირდება დამეხმარე ლოცვა იწყება გაცნობიერებულად იმისა ვისთან მოდივარ და მართლაც ვის შეუძლია რომ დაგვეხმაროს ლოცვაში ნათქვამი არის რომ ის არის ჩვენი мама ის არის ჩვენი мама ის არ არის მარტო შენი мама და ჩემი мама ეს ითხოვს ლოცვაში ცოტა კოლექტიურ ლოცვას მე უგულისხმობ არა მარტო საკუთარი თავისთვის ლოცვას ლოცვაში უნდა ილოცო ასევე იმ ადამიანებისთვის რომელიც ლოცვაში ღმერთი მოგიტანს გაგახსენდება უნდა ილოცო იმ ადამიანებისთვის ვინც შეგახსენა თავი და გთხოვა ილოცე ძმაუან დაო ჩემთვის უნდა ილოცო ადამიანებისთვის იმიტომ რომ ლოცვაში ჩვენ ლოცულობთ мамаო ჩვენო ეს არ არის ლოცვა ეგოისტური რამ რომ ჩემი საჭიროებით მოვიდე და ჩემი საჭიროები დავიკმაყოფილო უფრო მეც გეტყვით
თუ შენ მსგავსი საჭიროებაში მყოფი ადამიანები იცი რა საჭიროებაც გაქვს, თქვათ დაუჯახება გჭირდება, თქვათ ფინანსური წარმატება გჭირდება, თქვათ და შენ იცი სხვა ადამიანები ვისაც ასევე დაუჯახება შეირდება, ასევე ფინანსური წარმატება შეირდება, თუ შენ აიღებ იობის მსგავსად და იმ შენი ძმებისთვის თუ დებისთვის თუ ამხანაგებისთვის თუ ნათესავებისთვის სხვებისთვის ილოცებ შენს საჭიროებაში მყოფებს, შენ ცხოვრებაში აუცილებლად მოვა წარმატება და აუცილებლად მოვა დახმარება, იმიტომ რომ ლოცვა ეს ადგილი არის ღმერთთან ურთიერთობისა და პირველ რიგში ღმერთ იმასთან ურთიერთობაში ჩვენი ეგოიზმისგან გვანთავისუფლებდეს, გვანთავისუფლებს, რომ მარტო საკუთარი საჭიროება არ მოგონდეს, მამაო ჩვენო და არა მამაო ჩემო. და რას მთავარია უნდა გვახსოვდეს, რომ ის მამა არის ჩვენი. ის მამა არის ჩვენი. ერთ-ერთი აი ამ სიტყვის მნიშვნელობა, მამა, აბა მამაო, ამ სიტყვის მნიშვნელობა არის როგორც წყარო, როგორც დამაკმაყოფილებელი, აღსები, წყარო საჭიროებისა. და შესაბამისად, რაც არ უნდა საჭიროება იყოს, რაც არ უნდა პრობლემა იყოს, არ არსებობს, რომ ღმერთს არ ქონდეს მისი მოგვარების, მისი გადაჭრის გზა, რაც ასევე ლოცვაში, მასთან ურთიერთობაში და მისგან უნდა გაიგო და მისგან უნდა მოისმინო. რომელიც ხარცათა შინა, ეს იმაზე გვატყობინებს და გველაპარაკება, რომ ჩვენ ცხოვრებაში ზეციდან ჩარევა შეირდება, არის საჭირო. ხანდახან ადამიანებმა იციან ხოლმე თქმა, რომ ვერ ვითხო, ეს უმნიშვნელო რამ არის, მე ამას შემი ძალებითაც მოახერხებ. სწორედ ამაში არის საქმე, როგორი არის შენი დამოკიდებულება. სწორედ ამაში არის საქმე, როგორი არის შენი დამოკიდებულება, რა ძალით გინდა მოაგვარო ეს მამის, რომელიც არის წყარო შენი ცხოვრებისა თუ შენი ძალით. მე ვიცი ხოლმე ჩემი პატარა ბავშვის ხოლმე, ესე კისერზე შემოსმა ხოლმე და დავატარებ ხოლმე და ვეუბნები ხოლმე, რომ კარგია მამიკო, მამიკოს კისერზე. ის რა თქმა უნდა ჯელაპარაკი ის და ვენ პასუხობს, მაგრამ ჩემსავე კითხვას მე თვითონ ვცემ პასუხს ხოლმე. მეც ძალიან მიყვარს მამიკოს კისერზე ყოფნა. მე ძალიან მიყვარს, როდესაც მას ვანდობ ჩემს ცხოვრებას, მას ველაპარაკები ჩემს საჭიროებას, მას ვიხილავ როგორც წყაროს ჩემი ცხოვრების ყველა საჭიროების დაკმაყოფილებისა და მისგან მოდის შეწევნა და მისგან მოდის დახმარება. ანდა შეიძლება ჩემმა ბავშვმა იფიქროს, რომ თუ მას მამა ყავს, რომ მამა მას თავის საჭიროებას არ მოუგვარებს, მამა მას არ დაეხმარება, შეუძლებელია რომ მან ასე იფიქროს, მან ასე არ უნდა იფიქროს, მას აკრძალული აქვს რომ ასე იფიქროს, რამე თუ ის არის სათაშინა და მას სურვილი აქვს რომ ჩაერიოს ადამიანების საჭიროებაში, როდესაც ისინი ლოცულობენ. წმინდა იყოს სახელი შენი, დიახის არის წმინდა და ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს რომ ის არის წმინდა. როგორც არ უნდა გაგვანებიუროს მამამ, როგორც არ უნდა თქვათ ჩვენ საჭიროებები დაკმაყოფილებელი იყოს და ხედავდეთ მის მოსიყვარულე გულს, როგორც არ უნდა სითბო სიყვარული იყურებოდეს ჩვენში, ჩვენ იმდენად არ უნდა გავნებიურდეთ რომ მის სიწმინდეს შესაბამისი პატივი არ მივაგოთ. ჩვენ ისე არ უნდა გაუთამამდეთ ჩვენ ზეციერ მამას, რომ თითქოს აი ამ გათამამებაში ხანდახან არის ხოლმე ბავშვებს შეიძლება მამასთან ურთიერთობაში გათამამებაში რაღაცა ზედმეტის მოუვიდეთ და ან ისეთი სიტყვა უთხრან, ან რაღაცა ისე უთხრან, რომ ეს არ იყოს სწორი. ის მამა არის მართალია. მან მოგცა ეს პატივი, რომ ჩვენ მას მამა უწოდოთ. ის ჩვენი მამა არის ზეციერი, მაგრამ ის არ კარგავს ამით თავის პატივის ცემას. ისე არ უნდა გავნებიურდეთ, ისე არ უნდა გავდიდგულდეთ, ისე რომ მოგძალება პატივის ცემა მის წინაშე, მისი სიწმინდის წინაშე დავკარგოთ. და კიდევ უფრო მეტი, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენც უნდა ვიყოთ წმინდა. ჩვენ უნდა მოვიშოროთ სულ ყველაფერი ის, რაც მის სიწმინდეს თქვათ ბღალავს, რაც თქვათ ზედმეტია ჩვენ ცხოვრებაში, რამე თუ ყველაფერი ის, რაც არ არის წმინდა, რაც არ არის სწორი, ბღალავს მის წმინდა სახელს, შეურაცხყოფა არის მისი წმინდა სახელისთვის. ამიტომ შესაბამისად ასე უნდა იყოს. თუ ჩვენ მართლა წმინდა ვართ, მაშინ ჩვენ რაც გვწამს, ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ და ჩვენ რასაც ვაკეთებთ, არ მოვა ეს წინამ
მდგომარეობაში, ჩვენს ქცევებში და ჩვენს მოქმედებაში. თუ ჩვენ მართლა წმინდა ვართ, ჩვენი რწმენა, ჩვენი ლაპარაკი და ჩვენი ქცევა შესაბამისობაში იქნება. იმიტომ რომ ასეთი არის ღმერთი, ის არის წმინდა და მისი ლაპარაკი, მისი მოქმედება და მისი გულის სიუხვე შესაბამისობაში არის ყველა თავისი შვილის მიმართ. და წეღანდელ ერთ-ერთ ფსალმში, მაგათ ერთ-ერთ ერთ-ერთ ადგილში წმინდა წერილიდან თქვა კი იყო კიდევაც ნათქვამი, მოდით მე შეგახსენებთ, წაკითხვით. გაიგონეთ ამ აღთქმის სიტყვები და შეასრულეთ ისინი. ღმერთს უნდა მისი სიტყვა, მისი აღთქმები შესრულებული იყოს ჩვენს ცხოვრებაში. ჩვენ ზეციერ მამას, ჩვენს წმინდა ღმერთს ისე არ უნდა უყუროთ, რომ ჩვენ თვითონ ახლა ლოცვაში რაღაცა უნდა ვთხოვოთ და რაღაცა უნდა გამოვძალოთ, რაღაცა კურთხევა, თვითონ მას ამ კურთხევის მოცემა არ უნდოდეს, არ უნდოდეს რომ ან ჯანმრთელები ვიყოთ, ან არ უნდოდეს რომ ფინანსურად კურთხეულები ვიყოთ, ან არ უნდოდეს კიდე რაიმე კურთხევა ჩვენს ცხოვრებაში. არა, ეს არ არის რაღაც გამოთხოვნითი და წართმევითი მდგომარეობა ძვირფასო. არა, მას უნდა მისი სიტყვები, მისი აღთქმები და მისი კურთხევები იყოს შესრულებული და იყოს განხორციელებული ჩვენს ცხოვრებაში. ის ამის გამო არ იძაბება, მას ეს არ ბეზრდება. ის მოხარული არის, რომ თავისი შვილები აავსოს ყოველივე იმ კურთხევით, რაც მას მისთვის აქვს განსაზღვრული. დიდება უფალს ამისთვის. მოვიდეს მეფობა შენი და იყოს ნება შენი როგორც სათაშინა ასევე დედამიწაზე, ასევე ქვეყანაზე. აი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი არის, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი ამბოსაში, თუმცა ყველა უფლის სიტყვა მნიშვნელოვანი არის. მაგრამ ეს ადგილი გვეუბნება და სწორედ ხას უსვავს იმ საკითხს, რომ ლოცვაში დაინტერესებული იყავით ჩემი მეფობით, დაინტერესებული იყავით სასუფეულით, დაინტერესებული იყავით ჩემი სურვილებით, ჩემი მიზნები და ჩემი გეგმებით. გაინტერესებდეთ რა არის ჩემთან, რა არის ჩემში, რა არის ზეცაში, რომ ის მოხდეს მიწაზე, ის მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. ძვირფასო, ლოცვა არ არის ისეთი რამ, რაც არ არსებობს რომ მოვიდეს. ლოცვა არის ისეთი რამ, რაც უკვე არსებობს ღმერთში და არის ზეცაში, ის განხორციელდეს მიწაზე. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, როდესაც ლოცულობთ ჩვენ, ჩვენ სწორედ ზეცის ინტერესებით ვილოცოთ, მისი ნებით ვილოცოთ, სამეფოს ინტერესებში ვილოცოთ, რომ მათ განხორციელება ჰპოვონ მიწაზე. ლოცვაში მნიშვნელოვანია იყოს ნება შენი. იყოს ნება შენი. პური ჩვენი არსობისა, აქ არა მარტო პურზე იმ 50 თეთრიან თუ ლარიან პურზე არის ლაბარაგი, აქ ყველაფერი იმაზე არის ლაბარაგი, ალბათ, რაც ადამიანს არსებისთვის შირდება, თავის მზიან, თავის წვიმიან, თავის ნიადაგიან, ატმოსფეროან, ჟანგბადიან ყველაფრიანად, რამე თუ ჭეშმარიტად პური არსებობასთან არის გაიგივებული. და როდესაც ჩვენ სწორედ ამაზე ვლოცულობთ, ამისთვის ვლოცულობთ, ჩვენ ეს ლოცვა ყველაფერს ეხება. ჩვენს რომ იტყვიან ქვეყანასაც, ნიადაგსაც, კლიმატსაც, რამდენი გამწარებული გლეხი სიტყვები მოგისმენიათ, რომ აი ყველაფერი გააკეთა თუ დათესა და ბოლოს სიტყვა იყო თუ რაღაცა იყო გაანადგურა. რამდენი გამწარებული გლეხი სიტყვები მოგისმენიათ, რომ ყველაფერი გააკეთა, მაგრამ წყალი არ მოვიდა, წვიმა არ მოვიდა და სულ ყველაფერი გაფუჭდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასეთი ლოცვა ყველაფერს ეხმარება, იმიტომ რომ ღმერთმა არსებობისთვის სულ ყველაფერი შექმნა და სულ ყველაფერი გააკეთა. შემდეგ როგორ არის? პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენი ცოდვები, ისე როგორც ჩვენ მიუტევეთ ჩვენს პატიოდ სხვებს. და მე ვიტყოდი კიდევ მეორე და კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი ამ ლოცვაში. ჩვენ ეს კარგად უნდა გავიგო ძვირფასო. ჩვენი საჭიროების დაკმოყოფილება დიდათ არის დამოკიდებული ჩვენს ურთიერთობებზე ადამიანებთან. ჩვენს ურთიერთობებზე ადამიანებთან. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ცოდვა, უპატიებლობა და რაღაც რაღაცეები შეიძლება იყოს მიზეზი იმისა, რომ ღმერთი ლოცვას არ ისმენს. დიახ, ამიტომ
Ацарис, მნიშვნელობაავს, ჩვენ როგორ ლოცულობთ ზეციერი მამის წინაშე, მისი ლოცვის მაგალითი როგორ გვაქვს ჩვენ მაგალითად ჩვენ ცხოვრებაში და იგივე ამ მაგალითში ნათქვამი არის, თუ ჩვენ ვპატიობთ, ის ჩვენს გვპატიობს. ანუ ჩვენი ურთიერთობები. არის ხოლმე ხან ვიღაცის რაღაც არ მოგწონს, ხან რაღაცა ქცევა თუ ნათქვამით მოქმედება წენას იწვევს, სიბრაზეს იწვევს. არის ხოლმე ამისთან ამ მდგომარეობები, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ძვირფასნო, რომ როგორც არ უნდა იყოს ჩვენ ამ მდგომარეობაში არ უნდა დავრჩეთ. იმიტომ რომ ჩვენი ლოცვის პასუხი დიდათ არის დამოკიდებული იმაზე, ჩვენი ურთიერთობები როგორი არის ერთმანეთთან, ადამიანებთან. ვაპატიებთ, გვეპატიება. მიუტევებთ, მიგვეტევება. Da შესაბამისად თუ ჩვენ შევეცდებით ადამიანებს გაუგოთ, თუ ჩვენ შევეცდებით რომ შევიდეთ მათ მდგომარეობაში, რაღაცნაირად უთანაგრძნოთ მათ სხვადასხვა რაღაცის გამო, შეიძლება რაღაცით შეურაცხყოფა იყო თუ რაღაცა თუ ზარალი იყო თუ რაღაცა თუ ზედმეტი ჩვენზე ლაპარაკი იყო თუ არასწორი იყო, რაღაცნაირად თუ ჩვენ მაინც შევეცდებით რომ გაგება, სიბრალული რაღაცა მოვიძიოთ, ვაპატიოთ წენა, სხვა რაღაცები ამოვიღოთ ჩვენი გულიდან და ასეთი გულით არ ვიცხოვროთ, მე მჯერა, თუ ჩვენ სხვების გაგება შევეცდებით, ღმერთი ჩვენ გაგვიგებს, ღმერთი ჩვენს შეგვისმენს და ის ჩვენ გვიპასუხებს, რამე თუ ის არის მამა და ის არის წყარო ჩვენი ყოველგვარი საჭიროების დასაკმაყოფილებლად. დიდება უფას ამისთვის. და ბოლოს ჩვენ ვიცით, რომ ეს მამაო ჩვენო თავრდება იგი ისევე, რომ შენი არის მეფობა, შენი არის ძალი და შენი არის დიდება. თუმცა ლუკას სახარებაში ეს ბოლო სიტყვები არ წერია, მათეს სახარებაში წერია ეს სიტყვები, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, ეს კიდევ ერთხელ ხარს უსვავს მის მეფობაზე, მის ძალაზე და მის დიდებაზე. დიახ, ლოცვის დროს ვეძებოთ მისი ნება და ჩვენ გვექნება მადლი და ძალა მონიჭებული მისგან, რომ მისი ნება განვახორციელოთ. ზვირფასნო, ჩვენ შეიძლება მისი მცნებები, მისი ჟული, მისი მოთხოვნები ხანდახან ძნელად შესასრულებელი გვეჩვენებოდეს, ხანდახან რთული გვეჩვენებოდეს. როგორ შეიძლება მოხდეს, რომ ცხოვრებაში ადამიანს ყველაფერი კონტროლზე ქონდეს? ფიქრი, ენა, ქცევა, მოქმედება, სიტყვა, სულ ყველაფერი. როგორ შეიძლება სულ ყველაფერი შეასრულოს ალ ღმერთი თხოვს? მაგრამ ჩვენ უნდა გავიგოთ ძვირფასნო, რომ მისი ჟულის და მისი მცნებების შესრულებაში ჩვენ მისი მადლი გვეხმარება, მისი ძალი გვეხმარება. ჩვენ ვერ შევძლებდით ყველაფერი ამის შესრულებას, მაგრამ მისი ძალა გვეხმარება, მისი მადლი გვეხმარება და ეს ძალაც და მადლიც მასთან ურთიერთობაში, ლოცვაში მისგან მომდინარეობს, რათა ჩვენ შევძლოთ ყველაფერი შევასრულოთ და გავაკეთოთ. ჰალელუია, დიდება იესოს. თუ მოისმენ მის ხმას, თუ ჩვენ მოვინდომებ და მოისმენთ მის ხმას, თუ ჩვენ გვექნება განმარტოებული, მიძღვნილი ლოცვითი ცხოვრება, ბევრ შევცდომას, ბევრ რაღაცას ავისილებთ ჩვენი ცხოვრებიდან, რაც ეს ღმერთისგან მოტანილი არ იყო. თუ ჩვენ გვექნება ლოცვითი მიძღვნილი ცხოვრება, ჩვენში ბევრ სისუსტეს, ბევრ არასწორს დავინახავთ, რასაც წინას არვე მოვინანიებთ და ვაღერებთ მის წინაშე, რომ ამ ცხოვრებაში ადგილი არ მიეცეს, გზა არ მიეცეს და განვითარება არ მიეცეს. ლოცვა შესანიშნავი ადგილია, ღმერთთან ურთიერთობა შესანიშნავი ადგილია, სადაც ყველა ყველაფრის თქმა შეგიძლია, ყველა საიდუმლოს გამხელა შეგიძლია, ყველაფერში დახმარების თხოვნა შეგიძლია, მაგრამ ამავე დროს ლოცვის სწავლა შეგიძლია. ამ მაგალითის თანახმად, რომ ჩვენი ლოცვაც ეფექტური იყოს და შესაბამისად ცხოვრებაც შედეგიანი და ნაყოფიერი იყოს, როგორც იესოს ცხოვრება, ასე ჩვენი ცხოვრება. დიდება უფალს ამისთვის. ამენ. გვაკურთხოს უფალმა იესო ქრისტემ. ამ ქადაგებას და ამ საუბარს, რასაც ჩვენ ახლა ლოცვაში მოვიტანთ, პრაქტიკული შედეგი მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება, თუ ჩვენ ამ ლოცვაში მივიღებთ გადაწყვეტილებას. დღეიდან ჩემი ლოცვითი ცხოვრება უნდა გავაუმჯობესო. ამენ. ჩემი ლოცვითი ცხოვრება უნდა გავაუმჯობესო. ჩემი სიტყვებიც იგივე იქნება. თქვენიც იგივე იყოს და ჩვენ დავინახავთ შედეგიანობა და წარმატება ერთი ორად გაიზრდება ჩვენ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ყველაფერი ეს ლოცვაში, ღმერთთან ურთიერთობაში, მისი აზრების და ნების საკითხვაში და შემდგომ განხორციელებაში წყდება.